Первое, საქართველოში გუდაურის сноуборчи ახალგაზრდულ მსოფლიო ჩემპიონატს უმასპინძლებს ტურნირი 6-7 აპრილს საერთაშორისო სათხილამურო ფედერაციის ეგიდით ჩატარდება. Ჩემპიონატზე 21 წლამდე სპორტსმენები ასპარეზებენ. Сноуборчи ახალგაზრდული მსოფლიო ჩემპიონატი პირველად 1997 წელს იტალიაში ჩატარდა. Შემდეგ გონისძიების მასპინძლები იყვნენ ესპანეთი, საფრანგეთი, გერმანია, ავსტრია, შვეიცარია და შვედეთი. Ხოლო 2024 წელს ჩემპიონატის მასპინძლობის უფლება ჩვენმა ქვეყანამ მოიპოვა. Შექმნილი თის ინფრასტრუქტურა მიმდინარე წელს ისევე როგორც ბევრი წლის განმავლობაში სამომავლოდ მოიმსახურება ისეთი მნიშვნელოვანი ღონისძიებების ჩემპიონატების მასპინძლობას მათ შორის როგორც არის მსოფლიო თასები მსოფლიო ჩემპიონატები რაც საბოლოო ჯამში ემსახურება ჩვენი ქვეყნის ცნობადობის ზრდას ჩვენი ძალიან სწორ პოზიციონირებას ეს განაპირობებს რა თქმა უნდა იმას რომ საქართველოსადმი ინტერესი იზრდება ქვეყანა სტუმრობს და უშუალოდ საბჭოთა სათხილამურო კურორტებს სტუმრობს კიდე უფრო მეტი ტურისტი რაც რა თქმა უნდა დადებითად ისახება მაღალმთიან Საქართველოს ისტორიაში პირველად ჩატარდება ახალგაზრდული სნოუბორდ კროსის მსოფლიო ჩემპიონატი. Ეს არის სწორედ იმ წარმატების შედეგი, რაც ლევანდელმა კალენდარმა მოგცა. Ჩვენ დავიმსახურეთ ამ ეტაპის მოპოვების უფლება. Შესაბამისად, ჩვენ გვაქვს სრული მზადყოფნა იმისთვის, რომ წარმატები ჩავატაროთ ბოლო საერთაშორისო ღონისძიება ამ სეზონზე.